მოგესალმებით ევე 11-ზე პრესის მიმოხილვის საახალწლო გამოშვებით. ბევრს ეგონა რომ ჩვენ ვერ მივახწევდით ახალწლამდე ევე 11-ი, მაგრამ მიუხედავად სიცივისა და გარეუბანში მოთარეშე ძაღლებისა, მაინც HD ფორმატით წავდგით თქვენს წინაშე. ნახე როგორი ნაძვის ხედა რაღაცნაირი კეთილი ირემი. აქ ის არის თოვლის კაცი, ასევე კეთილი. თოვლის კაცი. აქ მოხუცი კაცი. ასევე კეთილი. და უფრო როხა ვიდრე ისინი. ეს ირემი მინდა რომ ავიღო, მაგრამ მე ვეღარ დავსვავ ეს. აიყვანე. არა, მე ვეღარ დავსვავ. მანდა ისუ შენთან. ხელში გეჭიროს. ჩაიხუტე. რაღაცნაირი ირემია. რა ქვია? კობა. კობა ირემი. ეს რაღაცნაირი მაფის მსხვერპლი ირემია. ბეტონში აქვს ფეხი. მზად არის რომ გადააგდო მდინარეში და დაახრჩო. პატარა მდინარეში რომ ვერ ჩავიდეს ბოლომდე. ამ საახალწლო გადაცემაში გიორგი ესეთი სიურპრიზი მოგვიმზადა. მოგვიტანა კალენდრები. ო 2015 წლის. თვითონ ეგ რა კალენდარია? კედლის. ეს არის? არა, კედლის არის ყველა, მაგრამ ეს არის ქალთა. ხო, მაგრამ ეს არის კედლის. ეს არის სამედიცინო, ჩემი არის კულინარიული და შერაგაკ? მე მამულის. აჰა. აბა ნახოთ რა ხდება კალენდრებში. კალენდრები. ვაიმე, როგორ დაპატარავდა ეს უბედური. ისევ შავთეთრი არის კალენდრები, ვერ გაუფერადებიათ. ხوار ირმის უკან ვიმალები? რა? ვერ იმალებ, მაგრამ სამაგერ ირმის უკანალს კარგად ხედავ. კულინარიულ კალენდარში შენი აზრით 1 იანვარს რა კერძი იქნება? კუზინა. როგორ გამოიცანი? ვაიმე, არ ვიცი. და მეორე? საცივი. არა. გოჭი. არა. ოლივიე. არა. ჭედილა. არა. ომი და პიდნიანი აფუჩხა. არა და უნდა გამომეცი. მე მაგის თქმას ვაპირებ. ომი არა და პიტნიანი აფუჩხა ნახდათ უნდა გამომეცნო. ქალთა კალენდარში 1 იანვარს არის როგორ გავაფორმოთ საახალწლო სუფრა. ძალიან სასწაულია. ორში ბედობას რა უნდა დაგებედო? ბადრიჯნის კატლეტი. ეს ჩეულებრივი კულინარიულია თუ გაჭიროებული კულინარიული? დაკალით ბადრიჯანი? არაბული ჰუმუსი. ვაიმე, ძალიან საინტერესო. ქალთა კალენდარში 2 იანვარს არის ესეთი კითხვა. როგორი ფერის თვალები გაქვთ? გუშინდელი ხარ. თავიდანვე უნდა რომ დაადგინოს. არა, არა, ჩასისხლიანებული თუ აქვს ესე მეორე დალიეთ ძუხეთ. ეს რა კარგი კალენდარია. ყველა გვერდზე თითო დაავადება. ბოლოს მიხვედი უკვე ბედნიერი ადამიანი. ბოლოს რითი ამთავრებ ნახე აბა წელს? წელს ამთავრებ კუჭით. სპეციალისტები გვირჩევენ. საახალწლო სუფრას პირტიანი სასმელების გარეშე წარმოუდგენელი. ღვინო. აბა ჩემ დავადების გზაზე. შუშყუნა, შამპანური, კონიაკი, არაყი. კარგად დაამთავრეს რა გინდა. სად როგორ ხვდებიან ახალწელს? და მაგრა იწება. ესპანელები უფრო მეტად შობას აღნიშნავენ. ხერხებოდ გადახდნენ სულ სხვა დღესასწაულზე. სხვათა შორის მაგ თემაზე მე მაქ რაღაცა მომზადებული. აბა. მოუქეკე ინტერნეტი. მოგვიწევ ნახე ახალი წლის ტრადიციები. და სხვადასხვა ქვეყნების საახალწლო კერძები. აი, ნახე სად როგორ ხვდებიან. შეგიძლიათ გაეცნო გიორგი? მადლობა, რანაირი ანეკდოტები წერია. ევ ქვეყანაში ძალიან ხიარულად აღნიშნავენ ახალწელს. ვაი, ესპანეთში არის ესე რა. ჭამენ 12 ცალ ყურძენს. ერთდროულად ღამის 12 საათზე იტენიან პირში. 12 მტევანს? ცალ, მარცვალს. და შეიძლება მეტ ზეფირს აყოლებენ მე ამას. და ამბობენ ეს არის როგორ გამოიწვია. ჩუბი ბუმი და მე რეღეჭავენ. ანუ გამოტენილი პირით მოტენილი. ჩუბი ბუმი. რა კარგია.
თუ მიბუნე არ ჩვენთანაც დაახლოებით მასე არის გოჭი გაქვს ჩატენილი ხაჭაპური და დასხი დასხი და მერე ღეჭა მერე ღეჭა მოუსმინე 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 პანიკს ეს ჩობიბუნი რა არის ამდენი რაღაცა რა გაქვს პირში გამოტენილი და ამას რომ თუ არ გადაგცდა და გადარჩი ესე იგი იღბლიანი წელი გექნება აჰა თუ არ და წაგიღო წინან წელმა და ეგ არის შოტლანდიაში მეკვლეობა თვითონ მეკვლისთვის არის იღბლის მომტანი მეკვლე შემოდის მოგივტა პატრონი მიდის თვითონ ბედნიერი მე რომელ ოჯახში შევა თუ სულ ერთია უნდა შევიდე აი სადმე რომელ ოჯახში რომელიმე ოჯახში უნდა შეასწრო და ბედნიერი თუ პირიქით არის კარგ ოჯახში შევიდა და კარგი ის ექნება ხო ო რა ვიცი არ ვიცი რა ხო მაგრამ ხო აღარ შეუშვებენ ეგეთებს ჩატოა შეუშვებენ მეკვლე ყველა ეგეთია იქ იმისთვის თუა კაი და შენთვის წუდი რა და შემოვიდე და შენ სხვა გაქარ წასული ამ დროს შენთან მეკვლე რატო მოდის მაშინ ეგეთ ხო შენთვის არის კაი ჩვენთან შენ გასაგები რა აღნიშნავ ხო ისე მართლა ახალ წელსაც არ აღნიშნავ ხო ახალ წელს ახალი წელი დაიწყო და მე მიყვა ეს დღესაც ახალი წელი არის სიყალბე და როგორც სიყალბე ისე რო აღნიშნე რამენაირად რო გამოარჩიო რა რო გაეთქო რა ორიანურისგან როგორც სიყალბე ვთქვა ეს არის თავს მოხვეული დღესასწაული ნუ და ყალბი ნაცვლად არ არის თავს მოხვეული გითხარი დაბადების ეგეთ აღნიშნავ ხო დაბადების დღე აღნიშნა არის ფარსი და სა რა წუწურათი არა ყველაფერზე მასუხია სიყალბე ყველაფერს უხდება რა სამხრეთ აფრიკაშია მაგარ ეს სხვა ქვეყანაზეც გამიგია ძველ ნივთებს ისურიან ფანჯრიდან კი იტალიაში იტალია გამიგია მე შეიძლება სამხრეთ აფრიკაში ისეთი ძლიერი ხალხია რომ ამებს რომ ისურიან იტალიაში ცვივა ჩვენ გონია რომ იტალიელები ისურიან კოლუმბიაში იმის იმედით რომ მომავალ წელს ბევრი იმოგზაურონ ხალხი ცარიელი ჩემოდნებს დაატარებენ აქეთ იქ. ახალ წელს რა შევი? აი, ჩემოდანი უკვე მაქვს. ცარიელი ჩემოდნები უკვე დადია. 12-ამდე რო სიცხნარია და უცმა ჩემოდნების რიხინი რო იყო. თან ცარიელი ჩემოდანი ხო წუდი სატარებელი ყირავდება და რახახახახა და არ ახუნებენ ის. ვიღაცა რო იძახის გამატარეთ მართლა მივდივარ. არა ვინო ხურადდება სამინა რუჯერებს დანიაში ნახე მეზობლის კარებზე ამსხრევენ ჭურჭელს ზუსტად 12 საათზე ხტებიან სკამიდან ხო ანუ ეს სკამიდან გადმოხდება ხო ჭურჭელს რომ ამსხრევენ მეზობლის სკამიდან რატო ხტებია ზუსტად 12 საათზე თოკი აქვს კი ესეზე მო Happy New Year. ან ახალ წელს უნდათ რომ უწონადობაში შეხვდნენ და რაღაც წამები მაინც. ო, შეიძლება. ო, აი. ჩატეთ, ამ ჩატებულები. ხო. ეკვადორი, წავენ გასული წლის ფოტოებს. რატო იღებენ? და რა ციფრული ფოტოგრაფია შემოვიდა, უბრალოდ არიციან როგორ შეხვდნენ ახლა. შლიან, შლიან, ეგრე ხვდებიან. მონიშნავენ და 12 წელოდებიან. მონიშნავენ, გახდება თუ არა delayed და აი, shift delayed. მე არ აღადგინე. აბა. ო, ანუ ეკვადორის სურათი არ უნდა კონდეს, ხო? წესიერ ეკვადორი. ხო, ყოველ შემთხვევაში შარშანწინდელი არ უნდა კონდეს. 1 იანვარს არ უნდა კონდეს. ტრადიციულ ეკვადორს არ უნდა კონდეს. პერუ სურათი იმას იღებენ, როგორ შვიან და წავენ ამას, რა და ეგრევე უკვე სურათები. პერუ გავს რაღაცის ჩვენ. იწებენ ჩხუბს. რომ მოიქავ. ზეროდ გახარ. დუმ, ბრა, ბა. 7 6 5 4 3 2 1 და ცოტა ადრე როგორ გიფხავს ჩემთან გახდა უკვე და პრეზიდენტის მოლოცვა როგორია 12 თქვენი თქვენ ვირიშვი ხალხო დაცხეთ ერთმანეთს თქვენი და ანუ ოპერატორს უეჭყურება თან კაია პერუ მოვერტორიკოს გავს ჩვენ რაღაცა სამხრეთ ამერიკა ყველა ხმაურობს რითიც შეუძლია რუსეთში დასასწელოა პროფესიონალ მყინთავებს გაყინულ ბაიკალში ჩააქვთ ნაძვისხე და იქ სვამენ ესე ტრადიცია სადიპო ეს ტრადიცია არ ვიცი პროფესიონალი მყინთავი ხო
ანდა მოყვარული. იტალიაში ნახე ვენეციის თავარ მოედანზე მასობრივი კოცნაობა არის. ყველა ჯიგრები იტალიელები არიან რა. და მე ჩხუბობენ. შენ გაქვს რამე საახალწლო ტრადიცია სახში? აი ახალ წელს რაღაცას აკეთებ ან არ აკეთებ? არა. ახალ წელს არა. სახში ხვდებით ახალ წელს ოჯახში ყველა? ხოლო წელს თუ არ ჩავთვლით, მაშინ კი ყოველ სახში ხვდებით. შარშანში ხვდის ყველა. სად? ბრუკლინ ბრიჯზე ნიუ-იორკში. მოყევი მერე. აი ხო? შარშან იყო. კი, რა ვიცი, ლამაზი იყო, აკეთებს დიდი. შარშან რა 2014 წელს. 14 შეხვდი მან, ხო? აი მაგას ცოდნია ახალი HD არქის გარხი, ხო? კი, ბევრი ხალხი იყო და ახალ უკვე 2 HD არქი. კონცერტი იყო რა? იყო იმაში, რა ქვია, Times Square-ზე იყო, მაგრამ იქ ვერ მივედი, იმიტომ სწორი სქენი, იმიტომ რომ ნუ თელი დღე უნდა იდგე რიქში და ბოლოს მაილის აიროსი გამოვა და იმღერეს. და დამეზა. იქაც წამყვანები ნეტა თრებიან ნომრიდან ნომრამდე. ალბათ იქაც ძალიან ციოდა. წავედით ხიძზე და იქაც ერთ-ერთი ტრადიციული ადგილია, სადაც ხვდები და დაკარგი ახალი წელი და წამოვედი. ხიძზე იდექი თუ რა? კი, ხიძზე. ხიძს ასე ლო ადგილი სადაც არის იქ და ჩვენთან ერთად ბევრი იდგა კიდე. ეტარდებიანი ბავშვები არ დარბიან? ფეხებში რო გიგდებიან ასე. ეგეთები არის. ყველა ბედნიერი იყო და ერთმანეთს ეხუტებოდა. ფრთხილად თუ არ იქნებოდი, ვიღაც ჩაგეხუტებოდა. შეიძლება არც ისე სასიამოვნო ადამიანი. მე ვიღაცას მოათრევდი სამ. შენ გაქვს რამე ტრადიცია საახალწლო? საახალწლო ტრადიცია თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ჩვენც ოჯახში ვხვდებით, რაც თავი მახსოვს, ორი წლის გამოკლებით. როცა იძულებული ვიყავი გერმანიაში შევხვედროდი ახალ წელს სამხედრო ფორმაში ჩაცმული. აა, ეგეც საინტერესოა. მან როგორ ხდებოდი? მან ხდებოდი ძალიან ისე უცნაურად, იმიტომ რომ ვინც ვიკრიბებოდით, ყველა თავისი დროით ხდებოდა ხა. მზარეულები, ერთი უზბეკი იყო, ერთი ბელორუსი, მე ქართველი ვიყავი და გერმანიას კიდე თავისი დრო აქვს. იმ ახალ წლამდე გატიალებული ვიყავი. უზბეკიდან იწყებდი? უზბეკი. ანუ აი ყველაზე ადრე ითიშებოდა. ანუ ფაქტიურად ყველა დილით რო იღუწებდით, მე უხაროდად გერმანელებს? ხო, ესე ხვდებოდით. და მე იყო განსაკუთრებული კერძი მაგ დროს ახალ წელს. მაგ ჯარში. რა არის იცი, მაგ უკვე ყველა კერძი განსაკუთრებულია, რომელიც განსხვავდება გრეჩი ხისგან. თუნდაც ვანაერად მოხარშული გრეჩი ხო? ან მოუხარშა. უმი გრეჩი ხაც უკვე რაღაცა გონჭია, პატარა. არა, მოუხარშავი არის ემიჩკის მაგივრად და ხო, რაღაცა ვცდილობთ ახლა, წვადიან რაღაცა გავგეკეთებია და რომელიმე ურჩი ჯარისკაცისგან. არა, ჯარისკაცებისთვის დარიგებული ხორციდან აჭრილი სამწვადე ნაჭრები. ხო, მაგრამ იქ ცოტა სიმკაცრია და მე მეორე დღე შეიძლება ჰაუპტვახტაში გაიღვიძო თუ ზედმეტი მოგივიდა. და ეს ალკოჰოლი საიდან ქონდათ? ალკოჰოლი რთული სქემაა. ესე იგი, ჩვენ უყიდდით თუ შონკას. ეხლა ალბათ აღარ დამიჭერენ. 20-30-ში? როგორ უყიდდი? მთელი წლის მანძილზე. ერთი ბოთლი ფული გროვდებოდა. არა, არა, ნახე, ამ თუ შონკა ძნელი გასაყიდია გერმანიაში. მით უმეტეს, როცა გარეთ არ გიშვებ. და ანუ შემთხვევით გამლენმა უნდა ჩაიარო, რომელსაც ტუშონკა უყიდება? და უარ უფრო ცუდის არის, შემთხვევით გამლენიც ვერ ჩავლის, იმიტომ რომ იმათ შიგნი არ უშვებ. ერთმანეთში ყიდინი? ამიტომ გათხარეთ კვირაზე. არა, ამ ტუშონკას ცვლიდით ბენზინზე. ბენზინზე ვისთან ცვლიდით? ბენზინს უყიდდით. და ბენზინის ცურველები ვედრო მანეთად იყო? არა, ბენზინს ვატანდით, ვინც გარეთ დადიოდა სატრანსპორტო საშუალებებით იმათ და ისინი გვიყიდით. და ტუშონკა რო გაგეტანებინათ? ტუშონკა ძნელად იყიდება დიდი რაოდენობით. და იმ ადამიანსვე ვავალებდით, ამთხოვდით, რომ რამე ალკოჰოლური სასმელი შემოეტანა და რა იყოს, შნაპსი? სხვათა შორის. არა, მო გერმანიას ხო შნაპსი. სხვათა შორის უკეთესად გაზავებული ბენზინი შემოუტანია უკან. რაღაცა პერიოდი ვსვამდით რაღაც სითხეს
რომელიც მეરે ვიღაცამ რო წაიკითხა, თურმე სპირტქურის თუ იმის რა ქვია, ლამპის ასანთები ბენზინი იყო თუ რაღაც ამის მსგავსი. და არც ისე ცუდი გემოხდა. რაღაცები უნდა მიამატო. ხო, მაგრამ სიგარეტთან ერთად რაღაც ალებს იწევდა. ჩეულებრივ არახს ვამდით, რაღაც შნაპს. და გარდა ამისა, საიდანღაც რომელიღაც მძღოლს მოქონდა რაღაც კოლას ესენცია თუ რაღაცა იყო, მაღალგრადუსიანი და რაღაც ცოტა მოტკბო გემოსი და იმას ურტყამდით. ახალი. ესეთი ულამაზესი ორი ახალი წელი გაქვს გატარებული, ხო? და რაღაც ისეთი უცნაური ქიმიური შემადგენლობა ქონდა, ერთი კვირა ქთიშავ. ზნელად გამოდიოდა ორგანიზმი, აქტორებდა. ანუ ორჯერ რომ გადაგეკრა, ძველით ახალ წლამდე დროს ატარებდი, ხო? და თარი ხარ ამ ფულს მუქთად ნაშოვს. როვატანით რაღაც უცნაურობებს ვაბარებით. მაგალითად, ერთხელ დავაბარეთ, რომ ყველაზე ძვირიანი სიგარეტი მოგვიტანეთ, ხო? ოთხმა კაცმა დავავალეთ, ვთხოვეთ. და ისეთი სიგარეტი არც მინახია. მას შემდეგ ძალიან ძვირი მივეციო და მოიტანა მალბორო, ესეთი უცნაური, აი, შოკოლადის ფილის ფორმის კოლოფი იყო და რო გავხსენით, სამი ღერი იყო. ჩეულებრივი ღერი თუ დიდი ღერი? უცნა სუვენ დიდი ღერები იყო, მაგრამ სამი. ოთხი კაცი ვიყავით. თან ჯარში ხო რაღაც უფილტრო სიგარეტს ეწევი, ნიკოტინია იმდენი, რომ გადმოდის. და იმის მერე ეს რაღაც ლაითი თუ ულტრალაითი, ვერც ვიგრძენით როგორ მოუწიეთ. მაგფასად ერთი ყუთი ის მოგვიგო. უფილტრო შნაფსი. და რა ქენ, დაჭერით მე ეს კაცი. ვინც მოიტანა ეგ? არა, მეორეჯერ აღარ დაგვივალებია სიგარეტი. საჩუქრებს თუ ხედავთ ერთმანეთს? საჩუქრებს კი. ტუშონგას. მაგრამ ერთი ფულის ერთეულია ტუშონგა. არა, არა. მე მაგალითად მაჩუქა ერთმა ქართველმა ერთი მჭიდი წყვიები. რა თქმინდოდა. მე ხო მზარეული ვიყავი და ცოტას რომ რაღაცას ასროლიებდნენ, მე არაფერს არ მასროლიებდნენ და კარტოჩელს ახა. კარტოჩელს ახა ისროლეო. წავედი საუნამ ესრო და წყვიებს ესე ხوار ისვრი. ჭირდება ავტომატი. დავიჭირე ერთი ავტომატიანი ბიჭი. არაულში მდგომი ავტომატიანი ბიჭი და უთხარ ჩემი წყვიებით მასროლიეთ. კარგიო მითხრა, მოხსნათ. რა ხდებოდა წარმო? თავისი ჭიდი. ეს ხდება. ოი, მე ეს ხდება უკვე იმ სწავლებებზე ვიყავით. გათიჭა. ისა აქ დალეული, ისა ესენცია დალია და ამოწვა. ადგილი როგორ გითხრათ? უდაბნოში. გერმანიაში უდაბნოს და არა, ყაზახეთში. ა. უახლოს. გერმანიაში არის ხო? ხო, მაგრამ უჩე სწავლებაზე ვიყავით წასული და თუ ისე დალიათ რომ გაიღვიძეთ და ყაზახეთში. მოიცადე გერმანიაში სწავლებაზე ყაზახეთში წახვედი და უკან გერმანიაში დაბრუნდი. იმიტომ რომ სარაკეტო ნაწილში ვიყავი და გერმანიაში რაკეტა რო გესროლა რაღაც დასახლებულ პუნქტს მოაშთობდი. ჭიდროთ არიან დასახლებული. და ყაზახეთში არა უშა. ყაზახეთში ბაიკალი 400 კი მოაშთობ, მაგრამ ყაზახეთში ვერ გაიგე. არა, არა, არ იყო დასახლებული პუნქტები. მასე გეუბნებოდნენ თორე. არა, კაცო, არა. შეიძლება თავიდან იყო, სანამ მამათმა სწოლა დაიწყეს. მე რო ჩავედი მოტკეპნილი იყო. უახლოეს დასახლებულ პუნქტს ერქვა პლაშატკა ნომერ 300. სამი და ადგილზე ვიყავ. და იქ ისრონე? ყარაულს ვთხოვე ავტომატი. ვისთვის უნდა მესროდა? მესროდა. აი წარმოგე. საერთოდ გარშემო არაფერი არისო რა და სუსწორი იყო. ბოდიში და ტუალეტში რო გინდოდა ერთი 20 კილომეტრი რო გასულიყავი, მაინც ჩანდა. ამიტომ არც გადიოდი. ამი თავიდან დადიოდი და მე ითულებოდა რომ თუ ჩაიკუზები აღარ ჩანდა. არა, არა, არ ჩაკუზა, იმდენ რომ ჩაკუზა. აღარ ციკუზებოდით მე. ცოტა ხანი გაყუჩდებოდი და რა. ეს გაყუჩდა, ეხა შეიძლება მე ვიყავი. ხო და ამას თხოვე ხა, რას უნდა ვესროლო ეს ერთი კაცია და ამას თხოვე გაიგეციო. არა, კუდი აგდეთ.
და კალაშნიკოვზე იმასაც რომ უხარია. ო. ბიჭო, შორიდან და დაგვინახეს რომ ეს ქუცის რო და მე ვესროდი და შორიდან ხიბიტო დაგინახეს რომ ეგ ხო არაფერი არა და დაგვიჭირეს. 31-ში? ამ გართობის არა. აბა ისე ის. არა. აგვისტოში ისროდი? 31-ში რომ მაჩუკეს იმ წუთში ღორი გავარდებოდი სასროლად. როში სამში. ბედობას. ბედობას რო. არა, არა, უფრო გვია. მარტში. არა, ზამთარში ვიყავით. კაი, მე დაგიჭირეს და დაგუჭირეს და მე გამომიშვეს, იმიტომ რომ იმიტომ რომ ჩვენ ავტომატი არ ქონია და ფიტი ისროდი. პოლკი მშიერი ხო არ დარჩებოდა. უდისროლა უფრო ისჯებოდა. ვიდრე არა, კუდი ზაგდება უფრო და იჯებოდა ვიდრე სროლა. არა, იმას არ ქონდა უფლება ჩემთვის გადმოეცა ცეცხლასრული იარა. იარა ხი და კუდი. აი, კუდი კი. ვა. ჩემ გიო. აი, ესე ხდებოდით ახალ წლებს. მე რა ტრადიცია მაქვს? ღამე მაგდოს ეს ამოიხრინებ და გადაბრუნდე. და გადაბრუნდე. გვერდი ცulis 12 საათზე. მაგით ხდებიან, რა ახალი დელი მოდი. 4 საათზე ეს ბათქა ბუთქები რომ მორჩება. იმასთან ხოლმე რა PlayStation-ს და ადვილი სათამაშოა ფეხბურთი ონლაინ მაშინ. ყველა მთვრალია მით გათამაშება და ადვილად უგებ. დელი წელი რატო ელოდება? ახალი წელი. აი ხარ რა მეტები რომელი უფრო არა თოვლის ბაბუა არასაც რომ ყველა დათორეს და PlayStation-ში მეტი უფრო უცნაურია ესე რო ხდები ახალ წელს თუ პროფესიონალ ყვინთავს რომ გაგა გასარქვევია არა ძირითადად ვიძინებთ რა ადრე ვერ ვიძინებ, იმიტომ რომ ბათქაბუთქია. ბუთქია და ო, დამპლები. აა, კაცი შეგოდეს არ გაცილი. მაგრამ მე ეს სწრაფად გეძინებ, უცებ. ამაგია, ფელი სამეზობლოს ის ვიღაცა რომ გადმოდგება, დამაძი. ეხა ახალსახში რო გადახვედი, იქაც როლა იქნება, ნედა? ნახოთ. ვიღაც ამბობდა, ერთად ხო არ გავაკეთოთ რამეო და კი, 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 იო და დაიშალნენ ეს რა. მე რა აიყოლიო და ითამაშეთ ერთად PlayStation-ში. ან აიყოლიო და ერთად დაიძინე. შენ ნიკო? მე სახში პრინციპში ყოველთვის სახში შევხვდი რა. ახლა წელს ერთი წელი იყო გამონაკლისი, როცა გადავწყვიტე რომ მეგობრებთან ერთად თავისუფლების მოედანზე მაშინ დაიწყეს ის. აჰა. საერთო შეხვედრები ახლა წელს და იქ შევხვდი და ჩემს გვერდზე ახალ წელს შევხვდა ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. და გავიდა რამდენიმე წელი, მე ისევ აქვარ და ის სად არის? ერთ ჩემს სახლშიც ხო შევხვდით? შენთან მოვედით? აა, უი, ხო, ამასთან მივედით ღამის პირველ საათზე. არა, ნახევარზე პირველის. გიორგი მკარი გაგვიღო, შეგვიპატიჟა და დაიძინა. ვიფასო ტელემაყურებლებო, სანამ ამათ უსმენთ ახლა, თქვენ შეიძლება სუფრის გარეშე დარჩეთ ესე, თუ არ იმუშავეთ და გააკეთეთ თქვენთვის საახალწლო სუფრა. ამიტომ ჩვენ დაგემშვიდობებით. და ვინ სუფრის გარეშე დარჩება, 12-ის მერე შემობძანდით, ჩართეთ PlayStation-ი და გიორგის ეკრანი. დაუვიწყარი საახალწლო გამე გავაკეთე. ბაიერნი თამაშობ გიორგის გამე. მომავალ ახალ უკვე ხის წლამდე გემშვიდობებით. კარგად ძალიან. გილოცავთ, დამდე გახალწოთ. გილოცავთ.